გარდა ამისა, მზის ნეიტრინოს დეფიციტის გამომწვევი შეიძლება იყოს კიდევ ერთი ფაქტორი, კერძოდ. ჩვენ ზემოთ მოგვიყვანეთ სამი რეაქცია, რომელიც მიმდინარეობს მზის ძიაკში. და მათი მეშვეობით ხდება ნეიტრინოს გენერაცია, კერძოდ. პროტონების შერწყმის რეაქცია, ლითიუმის მიღების რეაქცია და კიდევ ბორი მარვის დაშლის რეაქცია. ამ რეაქციათა განივკვეთები ცხადია, დადგენილია ასრის გარკვეული სიზუსტის ფარგლებში და რეალური მიშულობიდან გარკვეულ გადახრებს ცხადია შეუძლიათ გამოიწვიონ ნეიტრინოთა დეფიციტი. მაგრამ ეს საკითხი დეტალურად იქნა გამოკვლეული და მიღებული შედეგები უჩვენებენ, რომ ზემოთხსენებულ რეაქციათა განივკვეთების რეალური მიშველობიდან მაქსიმალური გადახრების შემთხვევაშიც კი ვერ მივიღებდით ნეიტრინოთა თეორიულად ნავარაუდებ ნაკადს. შესაძლებელია ასევე, რომ მზის ნეიტრინოები განიცდიან დაშლას, ვიდრე ისინი მოახცევენ დედამიწამდე და წარმოიშობოდნენ ნაწილაკები, რომლებიც უხილავი არიან ნეიტრინული ტელესკოპებისათვის. და ბოლოს უნდა აღინიშნოს, რომ მაინც ერთ-ერთ ყველაზე სარწმუნო ახსნად ნეიტრინული დეფიციტის რჩება ნეიტრინული ოსცილაცია. თუ ელექტრონული ნეიტრინო თავის გავრცელების გზაზე პერიოდულად განიცდის გარდაქმნას მიუონურ და ტაუ ნეიტრინოებად, ხოლო ამ ტიპის ნეიტრინოთა სათანადო დაფიქსირებას კი თანამედროვე მზის ნეიტრინოზე ორიენტირებული ტელესკოპები ვერ ახერხებენ, ცხადია გვექნება ნეიტრინული დეფიციტი. მოკლედ რომ შევაჯამოთ მზის ნეიტრინოს პრობლემა, დღეისათვის საბოლოოდ გადაჭრილი არ არის. გადავინაცვლოთ მომდევნო საინტერესო საკითხზე. კერძოდ, განვიხილოთ ზიახლების მიერ წარმოშობილი ნეიტრინოები. ზიახლებს ნეიტრინულ ასტრონომიაში მეტად დიდი ადგილი უჭირავთ და ვარაუდობენ, რომ ისინი წარმოადგენენ ნეიტრინოთა წყაროებს ენერგიის საკმაოდ დიდ დიაპაზონში. ამ მხრივ განსაკუთრებით უნდა გამოვღოთ ზიახლის SN1987A-ის ანთება. იგი წარმოადგენდა ყველაზე კაშკაშა ზიახალ ვარსკვლავს მას შემდეგ, რაც კეპლერმა 1680 წელს დააფიქსირა მეტად კაშკაშა ზიახალი. SN1987A აღმოჩენილი იქნა იან შელტონის მიერ ლას კამპანას ობსერვატორიაში. ეს უკანასკნელი მდებარეობს ჩილეში. აღმოჩენა მოხდა 1987 წლის 27 თებერვალს. ვარსკვლავი მდებარეობდა მაგელანის დიდ ღრუბელში არსებულ ტარანტულის ნისლეულში. მოცემულ ილუსტრაციაზე გამოსახული არის მაგელანის დიდი ღრუბელი, რომელიც მოგეხსენებათ წარმოადგენს ჩვენი გალაქტიკის თანამგზავრს და შეუიარაღებელი თვალითაც
შეიძლება მისი დანახვა დედამიწის სამხრეთი ნახევარსფეროდან. Და ისტორიულად ამ მხრივ პირველი იყო გამოჩერილი მოგზაური ფერნანდო მაგელანი, რომ დაიგი როდესაც ასრულებდა თავის ცნობილ მოგზაურობას დედამიწის გარშემო, თავის დღეურში აღწერა ორი ნისლეული, რომელიც ევროპიდან უხილავნი იყვნენ. და მის პატივსაცემულად შემდეგში დაბუდა ტერმინები მაგელანის დიდი და მცირე რომლები. ხოლო მომდენო ილუსტრაციაზე ჩვენ მოყვანილი გვაქვს ტარანტულის ნისლეული, რომელიც როგორც აღვნიშნეთ მდებარეობს მაგელანის დიდ ღრუბელში და აქვე იმყოფება ჩვენს მიერ ზემოთხსენებული სიახალე ვარსკვლავი. და მისი გამონასახი ამონაჭერის ცალკე სახით გვაქვს მოყვანილი. გარდა ამისა, შედარებით კიდევ მოგვიანებით გადაღებული გამონასახი ზიახალის ანთების შემდეგად დარჩენილი გაფართოებადი გარსისა მიღებული ჰაბლის სახელობის კოსმოსური ტელესკოპის მიერ და აქვე შედარებისათვის მოყვანილი გვაქვს ამ გაფართოებადი გარსის გამონასახები სპექტრის სხვადასხვა უბანში, ოპტიკურ და რენტგენულ უბანში. რენტგენული უბანში მიღებული გამონასახი და ოპტიკურში მიღებული ერთმანეთს გარკვეულ ძილად წააგავს. პირველი მათგანი მიღებული არის ჩანდრას რენტგენული ტელესკოპის მიერ, ხოლო მარჯვნივ მდებარე გამონასახი კი არის შესაძლებელი სპექტრის ხილულ დიაპაზონს და როგორც უკვე აღვნიშნეთ მიღებული არის ჰაბლის კოსმოსური ტელესკოპის მეშვეობით. აღსანიშნავია, რომ მოცემული ვარსკვლავის ადგილას მანამდე ზიახლის ადგილას დაფიქსირებული იყო 12 ვარსკვლავიერი სიდიდის ლურჯი ზიგიგანტი ვარსკვლავი სანდულეკ მინუს 70 გრადუსი 202. სახელწოდება უკავშირდება რუმინული წარმოშობის ამერიკელ ასტრონომს ნიკოლას სანდულეკს, რომელიც ძირითადად დაკავებული იყო სპექტროსკოპიული სამუშაოებით და მათ შორის ჩატარებული ჰქონდა მაგელანის დიდი ღრუბლის სპექტრული გამოკვლევები და განსაკუთრებით კი ტარანტულის ნისლეულისა. სანდულეკის ვარსკვლავის მასა შეადგენდა დაახლოებით 10 მზის მასას, ხოლო ზედაპირის ტემპერატურა 15000 კელვინამდე აღწევდა. ჩვენგან იგი დაშორებული არის დაახლოებით 168000 სინათლის წლით. აღსანიშნავია, რომ მოცემული არის ფოტოგრაფირებას ანთებამდე 20 საათით ადრეც კი ახდენდა ავსტრალიელი ასტრონომი რობერტ მაკნოთი. ზიახლის დანახვა ანთების დღეებში, მომდენო დღეებში შეიძლებოდა შევიარაღებელი თვალითაც კი. და როგორც გამოთვლება უჩვენეს, ანთებისას სანდულეკის ვარსკვლავის სიკაშკაშე 70000 ჯერ აღემატებოდა მზისას. ამავე დროს დაფიქსირდა ძლავრი ნეიტრინული ანთებაც.
თეორიული კვლევები უჩვენებენ, რომ სიახლის ანთებისას შეიძლება მიმდინარეობდეს შემდეგი სახის რეაქცია: რომ ელექტრონი ურთიერთქმედებს პროტონთან და რეაქციის შედეგად ღებულ ნეიტრონს და ელექტრონულ ნეიტრინოს. გამოთვლებმა ასევე უჩვენეს, რომ სანდულეკის ანთების დროს უნდა წარმოშობილიყო 10^58 ნეიტრინო, როგორც ხედავთ, წარმოუდგენლად დიდი რაოდენობის ნაკადთან გვაქვს საქმე და სწორედ ამის გამო იყო, რომ მიუხედავად ჩვენგან ძალიან დიდი დაშორებისა, ფაქტიკულად სხვა გალაქტიკაში მდებარეობდეს ვარსკვლავი, დედამიწაზე მოღწეული ნეიტრინული ნაკადი SN 187A-დან მცირე ხნის განმავლობაში შედარებად იყო მზის ნეიტრინულ ნაკადთანაც კი.